ბიძინა ივანიშვილს თეატ ლუკიანის ხელმძღვანელობით საგამოძიებო კომისიის ხდომაზე ბუნებრივია ვერ ვნახავთ, ეს ფაქტობრივად წინასწარვე ალბათ იყო გამორიცხული, თუმცა არც ის მივა კომისიაზე, ვისაც ელოდებიან, მამუკა ხაზარაძის შემდეგ ბადრი ჯაფარიძემ გაავრცელა სოციალურ ქსელში ვრცელი წერილი მოთხოვნაზე პასუხად და ამბობს, რომ ის არაპირებს მონაწილეობა მიიღოს საგამოძიებო კომისიის მუშაობის ფარგლებში, გამომდინარე იქიდან, რომ ის არ აღიარებს არსებულ პარლამენტს და ბადრი ჯაფარიძე ხაზარაძის მსგავსად მიიჩნევს, რომ ყველა ის გადაწყვეტილება თუ საქმიანობა, რომელიც საკანონმდებლო ორგანოს შენობაში ხდება ქართული ოცნების მიერ, არის უკანონო. შესაბამისად, უკანონოა საგამოძიებო კომისიაც, რომლის ფარგლებში ის ხაზარაძესთან ერთად იყო დაბარებული და ამ დაბარების მთავარ მიზნად ბადრი ჯაფარიძე მიიჩნევს ცილის მწამებლურ კამპანიას იმისთვის, რომ ქართულმა ოცნებამ მისი ოპონენტები გააშავოს, ამის საშუალებას კი ის ქართულ ოცნებას არ მისცემს. ეს არის დაგეგმილი ცილის მწამებლური შოუ, რომელშიც მონაწილეობას არ ვაპირებ. მე სადებუტატო მანდატი სწორედ იმის გამო დავტოვე, რომ ეს არ არის ლეგიტიმური პარლამენტი. ეს არის გაყალბებული არჩევნების საფუძველზე ფორმირებული ქმედუუნარო, ერთპარტიული დაჯგუფება. ეს ეგრეთ წოდებული საგამოძიებო კომისიაც არ არის კანონის საფუძველზე შექმნილი, რადგან ის ასევე არის ერთპარტიული. კანონი კი სრულიად სხვა პროცედურებსა და შემადგენლობას მოიცავს. ამიტომ მე არ ვაპირებ მონაწილეობა მივიღო ჩემს წინააღმდეგ დაგეგმილ პროპაგანდისტულ კამპანიაში. რომლის ერთადერთი მიზანია არარსებული თემის ირგვლივ მოგონილი ცილის მწამებლური ვერსიის განვითარების საფუძველზე პოლიტიკური ოპონენტების, ამ შემთხვევაში ჩემი გაშავება. ასეთივე პოზიცია ჰქონდა მამუკა ხაზარაძესაც, რომელმაც რამდენიმე საათის წინ გამოაქვეყნა სოციალურ ქსელში პოსტი, რომ არაპირებდა კომისიაში მონაწილეობას და ქართულ ოცნებას მიმართავდა, რომ თუ კი მათ სურთ რეალურად წინა ხელისუფლების საქმიანობის შესწავლა, პირველ რიგში ბიძინა ივანიშვილი დაიბარონ, რომელიც 2004 წლიდან 2007 წლის ბოლომდე აფინანსებდა ნაციონალურ მოძრაობას. ჩვენ ეს კითხვა დავუსვით დღეს ოცნების დეპუტატებს, არის თუ არა მათთვის საინტერესო ბიძინა ივანიშვილი როგორც ინფორმირებული პირი თუ რა საქმიანობდა ნაციონალური მოძრაობა 2012 წლამდე და დაიბარებენ თუ არა ბიძინა ივანიშვილს ან წინა ხელისუფლების პროკურორებსა და მოსამართლეებს, განსაკუთრებით მათ, ვინც ხელისუფლების შეცვლის შემდეგაც არიან სისტემაში. ივანიშვილთან დაკავშირებით დღეს ოცნების დეპუტატების პოზიცია ასეთი იყო, ის ფინანსურად ეხმარებოდა ნაციონალურ მოძრაობას, თუმცა ფინანსურ მხარდაჭერას უწევდა რეფორმებს, მათ შორის პატრულის რეფორმას, ჯარის რეფორმას და შესაბამისად ის არ იყო ჩართული საქმიანობაში, რომელსაც ადგილი ჰქონდა ნაციონალური მოძრაობის მხრიდან და ოცნება ამბობს, რომ ივანიშვილი არ არის ამ კომისიის ინტერესის სუბიექტი. რაც შეეხება კიდევ ერთ საკითხს, რაც დღეს დაისვა, არის ის, თუ რატომ ვერ მოხდა ამ საქმეების გამოძიება 12 წლის განმავლობაში, მაგალითად დღევანდელი საქმე იყო შპს მაგნატის საქმე, რომლის მესაკუთრეც 12 წელია ითხოვს სამართლის აღდგენას, ამ კითხვაზე პასუხად კი დღეს შეიძლება ითქვას ოცნების დეპუტატებს კონკრეტული პასუხი არ ჰქონიათ. თუ კი ბიძინა ივანიშვილი ეხმარებოდა ხელისუფლებას, იმისათვის, რათა ქონოდა მაღალი დონის, მაღალი სტანდარტის პოლიცია, ან ჯარი შემოსილი. თუ კი ეხმარებოდა იმას, რომ საქართველოში ეროვნული კულტურის ძეგლები არ დაკარგულიყო და არ ჩამოშლილიყო და არ დანგრეულიყო, ეს იმას არ ნიშნავს, რომ იგი კონკრეტულ ადამიანს ჩაგრავდა, ან თავის ბანკში მიიყვანდა, ტყავს გააძრობდა და ჩააბარებდა საწამებლად. ადამიანმა პასუხი უნდა გასცეს კონკრეტულ საკითხს, კონკრეტულ შეკითხვას. ჯერ ის დაიბარე და მერე მე დამიბარე, ეს არის ვითარებიდან, პასუხისგებლობიდან თავის დაძროების იგივე თაღლითური გზა. ბატონი ბიძინა ივანიშვილი მაგალითად აფინანსებდა პატრულის რეფორმას, ხომ აფინანსებდა? მაგალითად აფინანსებდა ისეთ რეფორმებს, რომელიც რა თქმა უნდა ხალხისთვის იყო ხელშესახები და საჭირო, მაგრამ მას შემდეგ რაც თავს გავიდა ნაციონალური მოძრაობა, ადამიანის უფლებები რომ საერთოდ რომ აღარ აინტერესებდა და პირდაპირ ავტოკრატიულ რეჟიმს რომ დაემსგავსა, მას შემდეგ ყოველგვარი კონტაქტი არის და იყო გაწყვეტილი. შესაბამისად, საგამოძიებო კომისია მიიღებს გადაწყვეტილებას იმ პირების დაბარების თაობაზე, რომელსაც ჩასვლის ასე მიზანშეწონილად და ხადად არის, რომ არსებობს სისხლის სამართლის კოდექსში 359 მუხლი, სადაც
წერია, რომ საგამოძიებო კომისიის კანონიერი მოთხოვნის დაუმორჩილებლობა იწვევს სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას და ძალიან მარტივად აქვს ახლა საქმე. მე არ აღმოჩნდეს ისე, რომ თუ დაიწყებს ეს რა თქმა უნდა მათი გადასაწყვეტია სამართალდამცავი ორგანოების გადასაწყვეტი იქნება, დაიწყება თუ არა მათ წინააღმდეგ სისხლის სამართლის წარმოება, მაგრამ თუ დაიწყება, მე არ დაიწყო საუბარი და ვაი და ვიში არატეხონ, რომ ჩვენს წინააღმდეგ პოლიტიკური დევნა ხორციელდებაო. სავარაუდოდ დაიწყება სისხლის სამართლის დევნა, გამომდინარე იქიდან, რომ მამუკა ხაზარაძის არ დასწრების გამო, მაგალითად დღეს მალევე შეიტანა საქმე ქართულმა ოცნებამ პროკურატურაში და ალბათ ასე მოიქცევა ბადრი ჯაფარიძის შემთხვევაშიც. ჯაფარიძესთან დაკავშირებით პოზიცია ჯაფარიძის გახდა ცნობილი კომისიის წევრებისთვის მას შემდეგ, რაც კომისიის ხდომა დასრულდა და ხვალ განახლდება სავარაუდოდ ხვალ ანალოგიურად გადაწყვეტს პროკურატურაში საქმის გადაგზავნას ქართული ოცნება და თეა წულუკი. ეს კი ძლიერი საქართველოს ლიდერებს კიდევ უფრო მეტად უმყარებს ეჭვს და ვარაუდს, რომ ეს კომისია შეიქმნა პოლიტიკური დევნისთვის ოპონენტების წინააღმდეგ, სხვა შემთხვევაში საქმეები, რომელსაც დღეს აცოცხლებს კომისია, შესაძლოა დასრულებულიყო და დამთავრებულიყო ამ საქმეებზე სამართლებრივი პროცესი 12 წლის განმავლობაში, თუმცა დღეს სწორედ პოლიტიკური მოტივების გამო გააცოცხლა ეს საქმეები ქართულმა ოცნებამ.